Бөрсөн утром сакме гогс метад зими пакта пактан из кое шме пикро промара рис из шемтховида ну сого дамтховис сакитхеби, роდესაც დაკავებულია პიროვნება ეს გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაციის სოლიდარობის ხელმძღვანელი მორეს კუტანიძე. იგი არის ძალიან მსუბუქმოხზე დაკავებული, გულისხმობ მუქარის ფაქტზე არის დაკავებული, თუმცა ახლაც ხონძიების სახე მას პატიმრობა აქვს შეფარდებული და ძალიან სამწუხაროა, როდესაც მაქსიმუმ ერთ წლამდე საჯარო სიტუაციებს აღნიშნული და ალტერნატივის სახით ჯარიმასაც ისვალისინებს, ახლა ეს ორგანიზების სახით პატიმრობა არის გამოყენებული. ამბავი რომ მოყოლეს. დიახ, აღნიშნულ პიროვნებას ედავებიან, რომ თურმე იგი დაემუქრა ქალბატონს, რომელიც მანქანა შეიძინა. რეალურად პირიქით იყო, არანაირი მუქარას არ ჰქონია ადგილი, პირიქით დაზარალებული უნდა იყოს მორეს კუტანიძე, რადგან იგი არის მსხვერპლი, ვინაიდან მან შეიძინა ნაკლიანი მანქანა, რომელიც შემდეგ უთხრა ამ ქალბატონს, რომ ეს მანქანა არ შეესაბამებოდა იმ რეალობას, რომელიც ეს ქალბატონი ეუნებოდა, თუ როგორი მანქანა იყო. ამის შემდეგ მორესმა უთხრა, რომ უნდა დაუბრუნდოს თანხა, რომელიც მან მისცა, და ამას მოყვა ის, რომ მორესი წავიდა პოლიციაში, იჩივლა და პირიქით მერე გამოვიდა, რომ იგი აღმოჩნდა ბრალდებული. ეს არის მარაზმი, მე არ ვიცი ეს, ну ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ვარაუდი, რომ სწორედ ეს ქალბატონები, ეს ქალბატონი არის დაახლოებული იმ პოლიციასთან, რომელიც სადაც აღნიშნული საკითხი განიხილება, თორე წინამდგომ შემთხვევაში იგი ჩვენებაში წეს, რომ ქუთაისში ვიყავი და ქუთაისიდან სანამ ჩამოვიდა, რა ქვია, მაინდამაინც ოთაჭალის პოლიციაში მივიდა მის ახლობელ პოლიციელებთან, ესე ვთქვა, და გამოვიდა, რომ ეს აღმოჩნდა ბრალდების სკამზე. ეს ყოლა წარმოუდგენელია ჩვენთვის, ეგ ერთი მნიშვნელოვანი დარღვევა, ასევე მნიშვნელოვანი დარღვევა ის არის, რომ მას გასაჩივრების უფლება არ მიეცა, გულისხმობთ, რომ მას ქონდა გასაჩივრების უფლება კანონდადგენილ ვალდებში და პეტიციის დაწესებულებთან, მან ეს ვერ მოახერხა, იმიტომ რომ პეტიციის დაწესებულებამ არ გააგზავნა სასამართლოში და ესაც მას ამ გასაჩივრების უფლებაც მოესპო. ასევე კიდევ მნიშვნელოვანი დარღვევა არის, რომ სასამართლოს, როდესაც სხვა აქტი გასაჩივრდა, სასამართლომ ასევე არ გაასაჩივრა, ანუ შესაბამის ორგანოში, გულისხმობ თბილისის საპელაციო საგამოძიებო კოლეგიაში და თავად მოსამართლე ხარჩილავოს თანაშემწემ გასცა პასუხი, რომელიც აბსოლუტურად კანონდარღვევა და სამართლიანი სასამართლო პრინციპის ეწინააღმდეგება. აქედან გამომდინარე, ნუ არ ვიცი ეს ჯაჭვი შემთხვევითი ჯაჭვია თუ ეს სისტემური დანაშაულს შეიძლება ჰქონდეს ადგილი. ამიტომ მე მოუწოდებ შესაბამის ორგანოებს, გულისხმობ გენერალურ ინსპექციას, გენერალურ პროკურატურას, დაინტერესდეს რატომ ხდება ესე, რომ მორეს კუტანიძე დღესდღეობით იმყოფება ესეთ ამდენ უსამართლობის წინაშე და შესაბამისად ვითხოვთ სწრაფ რეაგირებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვაპირებთ და რა თქმა უნდა მისი ოჯახთან ერთად ვაპირებთ, რომ საპროტესტო აქციები დავიწყოთ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ესეთი რამე არ უნდა ხდებოდეს. მითუმეტ ეს ჩანიშნული იყო სასამართლოს ხდომა, რა ქვია, 28 ნოემბერს, და სასამართლოში არ ქონდა დარბაზი და ჩანიშნეს 9 დეკემბერს. ესეთი რამეა, წარმოუდგენელი, იმიტომ რომ იმპერატიულად წერია კანონში, რომ წინა სასამართლოს ხდომიდან მაქსიმუმ 14 დღეში პროცესი უნდა გაიმართოს და არ გაიმართა. ესაც მნიშვნელოვანი დარღვევებია, ნუ არ ვიცი ეს ახლა როგორც არ უნდა ახსნა და დარბაზი არ ქონდა და ადგილი არ ქონდა, ფაქტი ერთია, რომ მისი უფლებები ცალსახად იმგვრობა და ამაზე ვიყო რეაგირებული. როდის აპირებთ აქციებს ან სარგებიდან? ჩვენი ორგანიზაცია ოჯახის წევრებთან. ჩვენი ორგანიზაცია აპირებს ოჯახის წევრებთან ოჯახის წევრებთან ერთად აქციების გამართვას. ჩვენ ვაპირებთ თავად პროკურატურასთან, რომ გამართოთ აქცია, და ასევე სასამართლოსთან, თბილისის საქალაქო სასამართლოსთან, რომ ეს დარგები, რომელიც მტკიცებულების სახით აქაც მაქვს წარმოდგენილი და ყველაფერი ეს ჩვენ ჰაერიდან არ ვჯეროთ, ეს ყველაფერი წარმოდგენილია და შესაბამისად აი ამ საბუთების მიხედვით ცალსახად დასტურდება, რომ ორი კომპანიის მიმართ არ ხორციელდება სამართლიანი სასამართლოს პრინციპი. ის ქალბატონების განაცხადი და მანქანა, ის რა, ანუ როგორ დაეთქრა, რა უთხრა მისანალო, თქვა კაცი არ გამოიყენეს სხვა მექანიზმი და არაფერი. ჩვენ წავიდით იმ გეტყვით, ჩვენ წავიდით, ჩვენ წავიდით სასამართლოს, ის ჩვენ წავიდით. ქალბატონი ჩვენებაში დასამბობს, როგორ დაეთქრა, რა უთხრა.
ჩვენებაში თალბატონი ამბობს, რომ დამემუქრაო, შემეშინდაო, ანუ გულისხმობ, რომ ანუ სიცოცხლის ხელყოფი დამემუქრაო, ესე იზახშეს თალბატონი. ო, მერე იზახი, ჯერ წარმოიდგინე, მე ვიჩიო, წარმოიდგინე, მე წავიდე, რომ ესეთი სიტუაცია შემთხვევა დაზარალებულიო და უცებ, რომ მერე დაიბარეს, აფსაფუძვი, დამოტივი, დაიბარეს ეს თალბატონი. ამ თალბატონი შემეშინდაო და ეს აფსაფუძვი, რა პარადოქსია და ეს არის ყველაფერო, ეს ჯაჭვია, რომელიც კითხავს, აი კითხავს ბადებდა. ეს თუ რაღაც მე ვფიქრობ, რომ თუ ეს ამას სისტემური ხასიათის დანაშაულია, ეს ყოველს რაღაცა ფაქტია, რომ ამდენი ჯაჭვი ესე უკვე კითხვის ნიშნებს ბადებს. ასევე კითხვის ნიშნებს ბადებს სახალხო დამცველის გვარცაჩხაიძის ჩვენება, სახალხო დამცველის აპარატში მუშაობს, სადაც მის ანუ ამ ეს თავდაპირველად მუშაობს აპარატში. დია აპარატში მუშაობს და ამ ბრალდებულის იმას ამ ჟღამებს, რომ იგიო ავთვისებიანი ისა შიციც არისო, აი თვისებიანი შიციც არის დაავადებულიო და ეს უთითე და საჯაროს ხტის მის პირად მონაცემს და რეალურად ეს ადამიანი არ არის შიცი დაავადებული და ცნობაც გვაქვს ამის, რომ ჩვენ არ ვარ, უბრალოდ რაღაც ყველაფერი ისე აიწყო, ან რატო ამ ჟღამ ამას ჩვენ ვაპირებთ რეაგირება მოვახდინოთ სახალხო დამცველის წინააღმდეგ, რომ ჩვენ სამედიცინო მონაცემებს აი ესე ღიად აფიქსირებენ, რის უკრებად მათ არ გააჩნია. მე საქმეს არ რა ხოდა გეკახვებით, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ადამიანი ჩვენ რეალურად რო ჩავდით ასე სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებით, რომ ესეთი რაღაცა ხდება, ეს დაიბარეს და მივიდა და ესეთი რაღაცა დაწერა. რომელიც ჩვენ ყოველდღე არაინტერესებს. არაინტერესებს გეკახვებით, მაგრამ ან გოგო მაინც ჩაწერა. ეგ არის პრობლემა. თორე უცხებას გეკახვებით, აინტერესებს ფაქტები იმ საკითხთან დაკავშირება. აი აი პირდაპირ ჩვენი ნათლად. ან ესაც კიდე ერთი გარემოება თუ რაღაცა თითქოს ყველა და ყველაფერი ჩვენ წინააღმდეგ არის. ნუ ამას რა თქმა უნდა ჩვენ არ შევიგულები ცალსახად. ხო, კონკრეტულად. ჩვენი კონკრეტული მოთხოვნა რა შეიძლება მალე ჩაინიშნოს პროცესები მორეს კოტაინცმა, რადგან ჩვენ დარწმუნებული ვართ საკუთის ფაქტობრივი გარემოებებიდან დადგება ამ საკუთის გამართლებული განაჩენი.